აჭარის მთავრობამ საზოგადოებას ორწლიანი მუშაობის ანგარიში წარუდგინა. შეხვედრა, რომელსაც საქართველოს მთავრობის და ავტონომიური რესპუბლიკის მინისტრთა კაბინეტის უმაღლესი საბჭოს წევრები, არასამთავრობო სექტორი, მედია, სტუდენტები და სხვადასხვა სფეროში დასაქმებულები ესწრებოდნენ თითქმის 3 საათს გაგრძელდა. არასამთავრობო სექტორმა ადგილობრივი ხელისუფლება ანგარიშის წარდგენისას რეგიონში არსებულ პრობლემებზე გვერდის ავლის გამო გააკრიტიკა. მათი განცხადებით საუბარი არ ყოფილა რეგიონში არსებულ პრობლემატიკაზე, მათ შორის ისეთ საკითხებზე, როგორიცაა ეკომიგრანტთა და იპოთეკით დაზარალებული ოჯახების საკითხის გადაწყვეტა, ჰესების მშენებლობასთან არსებული პრობლემები და სხვა. შეკითხვები დაისვა მაღალმთიან აჭარაში ტურიზმის განვითარების შესახებაც. მესამე სექტორის წარმომადგენლები დაინტერესდნენ კურორტ გოდერძის მშენებლობის დასრულების ვადებით, ასევე ბათუმის თოჯინების თეატრის გახსნის საკითხით და ეგრეთ წოდებულ რვაფეხას ბედით. როგორც სიტყვით გამოსვლისას უმაღლესი საბჭოს დეპუტატმა მაილო ჯაშმა აღნიშნა, ეგრეთ წოდებულ რვაფეხასთან დაკავშირებით დავა სტრასბურგის სასამართლოშია გადაგზავნილი, რადგანაც მისი თქმით თავის დროზე ობიექტი ხელისუფლებამ პრივატიზაციის გზით უკანონოდ გაასხვისა. ფირმას ჰქონდა რამდენიმე, გაიარა აქასო ყველა ინსტანციები და სასამართლოში არის სტრასბურგის სასამართლოში. პოზიცია არის ის, რომ გადაწყვეტილებამდე შეჩერებული იქნას მესი რაიონი სახით გასხვისება. ნიშნულების და მარშრუტების და რუკების საკითხი, რომელიც აჭარაში ზოგადად პრობლემაა. ეხლა გავიგეთ, რომ ბათუმმა რაღაც ნაწილობრივ გაითვალისწინება, რომ ბათუმი არ არის აჭარა მხოლოდ რა. აქ არის ქობულეთი, ხელვაჩაური, ქედა, შუახევი, ხულო და მიმაჩნია, რომ აჭარის ბიუჯეტმა უნდა მიხედოს ამ საკითხს და მეორე ეს იყო სამთო კურორტი, სამთო ტურიზმი. მე ვფიქრობ და ეხლა ნახეთ პასუხებიდან, ხო? ვერ არის ხლა ჩამოყალიბებული სტრატეგია ამ ხრივ, ანუ როდის იქნება, როდის გვექნება ეს ყველაფერი ისე მზად, რომ შეგვეძლოს როგორც ბაკურიანში დავждებით, გავემგზავრებით, დავისვენოთ და ჩამოვალთ, ისე რომ იყოს ზემო აჭარაში, როდის იქნება ეს, ხო უნდა ვიცოდეთ 2018-ში, 20-ში, 30-ში თუ საერთოდ არ იქნება. თითქმის არც ერთ მინისტრს არ უსაუბრია რეგიონის პრობლემებზე, როგორიც არის ესების პრობლემა, 52 ბატალიონის პრობლემა, როგორიც არის იპოთეკების პრობლემა და ასე შემდეგ. ანუ საუბარია გაკეთებულზე, უცხო ადამიანის უსმენთ არის კარგი, მაგრამ ჩვენთვის ეს არის ასე ვთქვათ ზედმეტი. ბევრჯერ მოსმენელი.